პროტესტი განათლების სამინისტროში გამოცდების წინ ეროვნული გამოცდების ცენტრის თანამშრომელთა უმეტესობა სამსახურს ტოვებს. მიზეზი დიმიტრი შაშკინის მიერ მაია მიმინოშვილის პოსტიდან გათავისუფლება გახდა. პოლიტიკური დევნა თუ განსხვავებული პოზიციები რეფორმის საკითხებში მიმინოშვილის შვილი გუშინ ქართული ოცნების აქციაზე იმყოფებოდა. თუ ეს არის ჩემი თანამდებობიდან დათხოვის მიზეზი, მაშინ ეს სრული კატასტროფა აცხადებს მიმინოშვილი. გამოცდების ცენტრი შესაძლოა 150-ვე თანამშრომელმა დატოვოს. მალხაზ ჩკადუა მუშაობს დღეს ამ თემაზე. მალხაზ, შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ ეს არის პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლების მაგალითი? ათია, ჩვენ თხოვეთ კომენტარი ამ საკითხთან დაკავშირებით მაია მიმინოშვილს. მას არ დაუმალავს, რომ მისი ვაჟი ნამდვილად იმყოფებოდა გუშინ ქართული ოცნების მხარდამჭერების აქციაზე, თუმცა ამბობს, რომ ეს არ შეიძლებოდა გამხდარიყო მიზეზი მისი თანამდებობიდან გათავისუფლებისა. ის ასევე აღნიშნავს, რომ გაუგებარია მინისტრის მოტივაცია, თუ რატომ დაითხოვა ის თანამდებობიდან, რომელსაც ბოლო წლების განმავლობაში მაია მიმინოშვილი იკავებდა. მაია მიმინოშვილი ასევე აღნიშნავს, რომ ის, ვთქვათ, გარკვეულწილად სამუშაო, რაც მან ჩაატარა ამ ხნის განმავლობაში, ამ სამუშაოს შედეგად საქართველომ მიიღო ერთი არის ეროვნული გამოცდები, რომლებიც შეიძლება ითქვას, რომ სამაგალითო გახდა არამარტო პოსტსაბჭოთა, არამედ ევროპის მასშტაბით. მისი თანამშრომლების მსგავსად, მაია მიმინოშვილი მისი თანამშრომლების მსგავსად გაკვირებულია დიმიტრი შაშკინის გადაწყვეტილებით, ბრძანებით, რომელსაც დღეს მოაწერა ხელი დიმიტრი შაშკინმა. ამ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა დიმიტრი შაშკინისა და განათლების სამინისტროს განათლების ეროვნული ცენტრის თანამშრომელთა შეხვედრა. მისგან გამოსულმა თანამშრომლებმა ჩვენთან საუბრისას აღნიშნეს, რომ ვერა და ვერ მიხვდნენ, თუ რა მოტივაცია ჰქონდა დიმიტრი შაშკინს მაია მიმინოშვილის გასათავისუფლებლად. ისინი აღნიშნავენ, რომ დიმიტრი შაშკინმა თქვა სამი გამოსთა რაც ეხებოდა როგორც სამაგისტრო, ასევე ერთიან და პედაგოგების გამოსთას. აღმოჩნდა, რომ დიმიტრი შაშკინი ამ გამოცდების ჩატარების მიმდინარეობით იყო უკმაყოფილო და მაია მიმინოშვილის გათავისუფლების მოტივაცია სწორედ ეს იყო. კითხვაზე, რომელიც ჩვენ დაუსვით დიმიტრი შაშკინს, არის თუ არა გარკვეულწილად განპირობებული მისი გადაწყვეტილება პოლიტიკური მოტივით, შაშკინმა ასეთი პასუხი გაქცა. არსებობს მოსაზრება, რომ პოლიტიკური სარჩული ჰქონდა მის გათავისუფლებას. რამდენად მართალია ეს ინფორმაცია? მარაზმს თავი დაანებდა დიდი მარაზმი. ბატონ დიმიტრი, შეიძლება განგვიმარტოთ ბრძანების საფუძველი? მარაზმს დიმიტრი შაშკინი განათლების სამინისტროს ეროვნულ ცენტრში არ მოსულა, მარტო ის გახლავთ მოადგილეებთან და ასევე განათლების პროფესიული ცენტრის ხელმძღვანელთან ერთად, ასევე პიარ სამსახურის წარმომადგენლებთან ერთად. ისინი შეხვედრამდე თათფირობდნენ, თუ ალბათ სავარაუდოდ იმ საკითხებზე, რაც უნდა განეხილათ ეროვნული ცენტრის თანამშრომლებთან ერთად, რის შემდეგაც ისინი მე-6 სართულიდან მე-5-ზე ჩამოვიდნენ და უკვე შემდგომ გამართა დაახლოებით 45 წუთიანი შეხვედრა. ვიდრე დიმიტრი შაშკინი მოვიდოდა განათლების ეროვნულ ცენტრში, ცენტრის თანამშრომლებმა გაავრცელეს ღია წერილი მიმართვა, რომლის ადრესატი გახლავთ საქართველოს პრეზიდენტი. ამ მიმართვაში აღნიშნული არის, რომ დიმიტრი შაშკინის პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ მისი და განათლების სამინისტროს და მაია მიმინოშვილის პოზიციები არ თანხვდება ერთმანეთს, ეს განცხადება მათ მიიღეს როგორც პირადი, ასე ვთქვათ, პირადი მოტივაცია. მე წაგიკითხავთ ამონარით ამ განცხადებიდან: მაია მიმინოშვილის პოზიცია აბსოლუტურად თანხვდება ცენტრის თანამშრომელთა ხედვას, რაც ნიშნავს, რომ ცენტრის ხელმძღვანელის მიმართ მიღებული გადაწყვეტილება ეხება ცენტრის ყველა თანამშრომელს და ზოგადად ცენტრის საქმიანობას. სწორედ ამიტომაც მათ გადაწყვიტეს, რომ გაეწერათ განცხადება თანამდებობიდან გათავისუფლების შესახებ. მე ზუსტად ვერ დაგიკონკრეტებ, თუ რამდენმა ადამიანმა დაწერა უკვე მსგავსი განცხადება, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ ცენტრის აბსოლუტურად ყველა თანამშრომელმა, რომელიც არ არის რეგიონებში გასული საატესტაციო გამოცდების მონიტორინგის მიზნით და რომლებიც იმყოფებიან თბილისში, მათ ყველა მოაწერეს ღია წერილს ხელი. ეს ღია წერილი, როგორც უკვე გითხარით, ადრესირებული არის საქართველოს პრეზიდენტის მიმართ. ბოლო აბზაცი ამ მიმართვაში: ბატონო პრეზიდენტო, დაბეჯითებით ვაცხადებთ, რომ ბატონი დიმიტრი შაშკინის ზემოაღნიშნული გადაწყვეტილება რეალური საფრთხის ქვეშ აყენებს როგორც ერთიანი ეროვნული გამოცდების, ისე მასწავლებელთა სასერტიფიკაციო და საერთო სამაგისტრო გამოცდების ჩატარებას. მაია მიმინოშვილს თანამდებობიდან გათავისუფლების შესახებ გადაწყვეტილება განათლების მინისტრმა პირადად აცნობა. გამოცდების ეროვნული ცენტრის უკვე ყოფილი ხელმძღვანელი ამბობს, რომ დიმიტრი შაშკინს მისთვის გადაწყვეტილების მიზეზი არ განუმარტავს. განათლების სამინისტრო ამ საკითხზე მხოლოდ მოკლე განცხადებით შემოიფარგლა. სამწუხაროდ რეფორმების განხორციელების პროცესში შეიქმნა პრინციპული შეუთავსებლობა განათლების სამინისტროს პოლიტიკასა და მაია მიმინოშვილის პირად პოზიციას შორის.
Maia Miminoshvili bolo dros ministrtan gaakhetkilebis mizezebs ver ixsenebs da ambobs rom samushao protsesshi azrta svadesvaoba mudmivad iqo. Gamotsdebis eronuli tsentris qopili khelmzghoneli ar gamoritskhavs rom misi gadeqenebis mizezi isits iqos rom gushin misi vaji kartuli otnebis aktsiaze imqopeboda. Vadastureb rom chemishvili namdvilad iqo gushin aktsiaze. Chemishvili aris dasruli adamiani, qavs ojakhi da tavis tsoltan ertad tsqorobs salke da tavis tsoltan ertad iqo tsasuli aktsiaze. გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის გათავისუფლების პოლიტიკურ მიზეზებს გამორიცხავს პარლამენტის ვიცესპიკერი გიგი წერეთელი, თუმცა სააგენტო პირველთან საუბარში ამბობს, რომ ოპოზიციის აქციაზე მისვლის გამო თანამდებობის პირის გათავისუფლება ლოგიკური იქნებოდა. Maia Miminoshvilis gatavisuplebis mizezebze saubari uchirt ganatlebis eronuli tsentris tanamshomlebs. Me mimachnia rom aseti gadaqvetilebebi ამდაგვარად არ უნდა წდებოდეს. ყველა პოზიტიურად აფასებდა ჩვენი ცენტრის მოღვაწეობას. ამიტომ ჩვენთვის ეს იყო ძალიან მოულოდნელი გადაწყვეტილება. ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი სიმონ ჯანაშია და თავისუფლების ინსტიტუტის წევრი თია თუთფერიძე ფიქრობენ, რომ მაია მიმინოშვილის გათავისუფლება დიმიტრი შაშკინის პოლიტიკის ლოგიკური გაგრძელებაა. სამინისტროს ბოლო დაახლოებით 3 წლის განმავლობაში პოლიტიკა არის სრული კონტროლის დამყარება სისტემაში. ანუ ეს გამოიხატა როგორც აბსოლუტურად ყველა ცენტრის დირექტორების გათავისუფლებაში, ისე თქვა სკოლის დირექტორების გათავისუფლებაში. პრინციპში მე აქამდეაც მიკვირდა, რომ ის რჩებოდა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მეორებ, აღარავინ აღარ არის განათლების სამინისტროში, არც ერთ ცენტრის დირექტორი აღარ დარჩენილა, ის ადამიანები, ვინც პრინციპში განათლების რეფორმა დაიწყო, არავინ არ არის დღეს სამინისტროში დარჩენილი. განათლების სამინისტროს მაია მიმინოშვილის გარეშე უახლოესი ერთი თვის განმავლობაში სამი გამოცდის ჩატარება მოუწევს. გადახედავს თუ არა პრეზიდენტის მიმართვის შემდეგ განათლებისა და მეცნიერების მინისტრის საკუთარ გადაწყვეტილებას ბრძანებას იმის შესახებ, რომ აი ამ მიმნოშული გაათავისუფლა დაკავებული თანამდებობებიდან. ეს ჯერჯერობით გაურკვეველია, ცენტრის თანამშრომლები ამბობენ, რომ წერილს ოფიციალურ სახეს მისცემენ და გადააგზავნიან პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მოსაზრებები, რომლებიც გამოითქვა განათლების გამოცდების ეროვნულ ცენტრში დიმიტრი შაშკინის ცენტრში მოსვლამდე. თუ პირველ შეუთავსებლობაში იგულისხმება ის, რომ 10 წლის განმავლობაში აგურს-აგურზე ვადგამდით მე და ჩემი ორგანიზაციის თანამშრომლები იმისათვის, რომ აი სისტემა მიგვიღო, რა სისტემაც დღეს მუშაობს და რომელიც თითიც საჩვენებელია არა მხოლოდ ქვეყნის მასშტაბით, არამედ საერთაშორისო თვალსაზრისითაც, მაქსიმალურად სამართლიანი და ობიექტური სისტემის შექმნა, თუ ეს არის პიროვნული შეუთავსებლობა, საქმეზე ორიენტირება მხოლოდ, მაშინ კომენტარის გაკეთება ზედმეტია. ბუნებრივია, თუ კი მიუღებელია მისი პოზიცია, რომელსაც მე ვეთანხმები, ალბათ მე არ მაქვს მორალური უფლება დავრჩე აქ და ამიტომ ეს დავწერე განცხადება და მივდივარ სამსახურიდან. თავისთავად ის, რომ 2014 წლიდან სტრატეგიის მიხედვით უნდა გაუქმდეს გამოცდები, თავისთავად ეგ მეტყველებს იმაზე, რომ ცენტრი მაინც და მაინც საჭირო ორგანიზმად არ მიაჩნიათ. ხლა ფორსირება ამ მოვლენის რატომ მოხდა, ამასე მე დაბეჭდებით ვერაფერს ვერ გეტყვით, თუმცა რაც მოხდა, ეს არის დიდად სამწუხარო და რასაკვირველია, არ გამოადგება საქმეს, საგანმანათლებლო საქმეს ზოგადად საქართველოში.